Dreis a fost calac și gazi mici revoluaris, absolut dar va sați horobeli bina, da, erti comerciul obiecte, e să ariți sa patrugul sa agentul. Dreis dreobit, gazi, ahali, gazedent, mie marte va termini lui ahali raiuni sa gen, s-a dat potențiul uriaris, atas, as sa vas dar va abonente, e dileva, mă sa cleu, șeși poteba, gamoițuia, ai roța, gazedent, gazedeva, masuna, șemotro, hermatiul obaza, simpticeți. Ეს ისინჯება სპეციალური აირი არის ასეთი ოდურანტი ქვიამას რომელსაც აქვს სპეციფიკური სული. როცა ჩვენ გავუჩვით ეს ოდურანტი ქსელში მან რომელიღაც აბონენტის მიერ აი ცოტა ისეთი დამოკიდებულება მან აი დააზიანა მილსადენი საიდანაც მოხდა მისი გაჟონი. ეს მომენტალურად იქნა აღფრთხილი. მან დაარაზონ არ ჩართულა გაზი. გაზი არ ყოფილა მან რეალურად. გაზი ეხლაც არ არის ამ წუთში. Absolut ყველაფერი. Შეკვეთის მიღებიდან გაზის ანთების ჩათვლით ყველა ღირებულება არის ყველა საფასური არის გათვალისწინებული ამ მთლიან ღირებულებას. Ადგილო მოსახლეობას ესე იგი იწება 300 ლარი და ზემოთ. ეს გააჩნია უბრალოდ რა მოცულობის სამუშაოები უნდა შეასრულოს ჩვენ ორგანიზაციამ კონკრეტულ მობინადრესთან. Are minimumi de 480, 480 და მიდი ზემო. Შეიძლება იყოს 400, შეიძლება 450, შეიძლება 500. დევნილების ხარჯები დაფინანსებულია სახელმწიფოს მიერ. Ყველა ნებისმიერ დევნილს და არა მხოლოდ ახალ რაიონზე საუბარი.